ისევ ერთხელ მოდის მომიგეთ მეგობრებო. პირველ რიგში მინდა ლაივი გავხსნა მოგულში, რომ თქვენი კომენტარები წავიკითხო და უშუალოდ ინტერაქციაში შევიდეთ ერთმანეთთან ლექციის მიმდინარეობის პროცესში. რათა უკეთესად განვითარდეს თემები. მოკლედ, დღეს მინდა რომ გესაუბროთ ზოგადად იმ გამოცდილებაზე, რაც მივიღე კალიფორნიის უნივერსიტეტის ონლაინ კურსის გავლის შემდგომ და აბსოლუტურად სხვანაირად დავინახე, ასე თქვა, დიზაინის შეფასების კრიტერიუმი, იმიტომ რომ გვენია რომ ძალიან მაკროელემენტებით და მიკროელემენტებით ზოგადად ფართო შეფასება დიზაინი რამდენად კარგია თუ ცუდი, იმიტომ რომ გამოცდილებაში ხშირად მქონია პროტესტი, რომ მომობენ რაღაცაზე კარგია თუ ცუდი, რამდენად კომპეტენტურია კონკრეტული შეფასება. ამიტომ დღეს მინდა რომ მოგიყვეთ იმ ფრეიმვორკის შესახებ, რომელიც Walt Disney-ის მიერ დაფუძნებულ უნივერსიტეტში არის ასე ვთქვათ შემუშავებული კრიტიკის ფრეიმვორკი, რომლის მიხედვითაც დღესაც მიმდინარეობს სწავლება თავად ან გრაფიკული დიზაინის მიმართულებით კურსზე. უშუალოდ დღეს რა თემებზე შევხედი? პირველ რიგში სანამ თემებზე გადავალ, მინდა რომ გითხრათ, ეს უნივერსიტეტი დაფუძნებულია Walt Disney-ის მიერ და ერთგვარ ძალიან მყარ კომუნიტეტის ხდება ადამიანების გარშემო, ვინც დაინტერესებულია ხელოვნების მიმართულებით და ასევე გრაფიკული დიზაინით და მან თქვა ამ კალაშთან დაკავშირებით, რომ თუ შევქმნი კომუნიტი, სადაც ძალიან მნიშვნელოვნად გამოერთიანებ ტალანტებს, ვიფიქრებ, რომ რაღაც განსაკუთრებული შევქმნიო და ფაქტია, რომ ეს მართლაც ასე მოხდა. პირველ რიგში მინდა რა თემები გაგაცნოთ, რის შესახებაც დღეს ვისაუბრებ. პირველი არის კრიტიკის ფრეიმვორკი, ანუ ის კრიტერიუმები, რის დახმარებითაც შეაფასოთ დიზაინი ეფექტურად, რიტორიკის ფორმები უშუალოდ, გონია რომ კოპირაითინგს და დიზაინს ბევრი საერთო აქვს, იმიტომ რომ კოპირაითინგის მიმართულებითაც მუშაობთ დიზაინის მიმართულებითაც და ორივე საერთიანებს ის, რომ მომხმარებელი გარკვეულ გადაწყვეტილებამდე უნდა მიიტანოს შენი კომუნიკაცია, ეს იქნება ვიზუალური კომუნიკაცია თუ სიტყვიერი კომუნიკაცია. მესამე ეს არის დენოტაცია, კონოტაცია და მეტაფორები დიზაინში. უშუალოდ ის ხერხები, რითიც ხდება ამ დაჯერების ტექნიკის შემუშავება, რომელიც მე ვიზუალურად გამოსახავ. მეოთხე არის ნარატივის სეკვენსი, ანუ storytelling-ის ნაწილი. ამის ცხრობა როგორ არის დიზაინში გადმოცემული, რამდენად მკაფიო არის მა, რამდენად მკაფიო ჩვენს პერსონაჟები და ასე შემდეგ. და მეხუთეს ბოლოს განვიხილავთ ჩობანის რებრენდინგს. ჩობანი არის იოგურტის კომპანია, ცნობილი ამერიკაში და უშუალოდ მის რედიზაინზე და მთლიანად ბრენდზე ვისაუბრებთ. პირველ რიგში მინდა რომ განახლოთ ეს კრიტიკის ფრეიმვორკი, რომელიც შემუშავდა გრაფიკული დიზაინის კურსზე კალარჩში, რომელიც შესაძლოა მე ვისაუბრე. თუმცა სანამ ჩაიტვირთება, მოდი ვიზუალურად დეტალურად გავიაროთ საერთოდ თითოეული ფორმა. პირველი კრიტიკის ფრეიმვორკი მოიცავს ფუნქციის განსაზღვრას დიზაინის, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია დიზაინი, მნიშვნელოვანი დიზაინ ნამუშევარში ფუნქცია რა არის ჩადებული. შემდგომი არის აუდიტორია, თუ რამდენად სწორად მივაწოდებთ კონკრეტულ აუდიტორიას ჩვენ დიზაინ ნამუშევრის შექმნის დროს. მესამე არის ვიზუალური იერარქია, თუ რამდენად კარგად გვაქვს ვიზუალური ელემენტების გამოყენებით დაცული იერარქია, პრიორიტეტები განსაზღვრული დიზაინ ელემენტებში, რომელიც ნამუშევარში გამოვიყენებთ. მეოთხე არის კომპოზიცია, რომელიც იყოფა ორ ნაწილად. ან ტერმინები ძირითადად მოქვს ინგლისურად, იმიტომ რომ განმიღებული არ რაღაცები იმ კურსიდან, რაღაცები ცნობილი წიგნებიდან, რომ ეს ლექცია საინტერესო ყოფილიყო, ამიტომ გადმოვიღე პირდაპირ რაღაც ცნობილება ფილო თარგმნის დროს. მოკლედ კომპოზიციის ორი ნაწილი sharpening the level. Sharpening ნიშნავს, რომ შესაძ ქაოტურობით არასიმეტრიით არის წარმოდგენილი კომპოზიცია, leveling კი ძალიან ჰარმონიული წყობით, რომელიც თვალისთვის ძალიან მიმზიდველია. შემდეგი არის ვიზუალური კონტრასტი, ამ კრიტიკის ფრეიმვორკის ნაწილი, ვიზუალური კონტრასტი, რომელიც ობიექტების განლაგებით არის დაცული. მაგალითად, ვალი უნიშნავს, როდესაც ფერების კონტრასტით მიიღწევა ვიზუალური კონტრასტი. მაგალითად, წითელი ფერი არის გამოყენებული ძალიან მკვეთრი ფერის შედარებით ცოტა ნაკლებად მკვეთრთან ტონში. შემდეგ არის სკეილი, ანუ ზომაში დიდი და პატარა ობიექტებით ვიზუალური კონტრასტის შექმნა და ამის განხილვა. მინინგი. მინინგი ანუ მნიშვნელობა გულისხმობს დენოტაციის კონოტაციას, ნებისმიერ მეტაფორას, სიმბოლოს, რომელსაც ვიყენებთ ჩვენ დიზაინში კონკრეტული კომუნიკაცია აბსოლუტურად ზუსტად მიუტანოთ მომხმარებლამდე. და ბოლოს ნარატივის სიკვენსი, რაც გვიქხარით, ანუ storytelling-ის ტექნიკა, თუ რამდენად გვაქვს ეს დახვეწილი ნამუშევარში. თითოეული კრიტერიუმი, რა თქმა უნდა, ამ კრიტერიუმების დახმარებით შევეცდები, რომ დღეს ის кейსები, რაც მიქნება, შევაფასო და დაგანახო, თუ რამდენად მნიშვნელოვანია კრიტიკის ფრეიმვორკი, რომ გქონდეთ, რომ დიზაინი ეფექტურად დაინახოთ.
ახლა დავიწყებ საუბარს რიტორიკის ფორმებზე, დიზაინში, რადგან ვფიქრობ, რომ ნებისმიერ კომუნიკაციაში რიტორიკა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძველი საბერძნეთიდან რენესანსის პერიოდამ და იყო მნიშვნელოვნად გამოყენებული რიტორიკა განათლებაში და ასევე ვთვლი, რომ დიზაინ კომუნიკაციაში ძალიან მნიშვნელოვანი როლი უჭირავს. პირველ რიგში მინდა გაგაცნოთ არისტოტელეს გამონათქვამი, რომ ნებისმიერ რიტორიკას შეუძლია, რომ ნებისმიერი кейსი დამარცხნებლად გახადოს, ნებისმიერი მოქმედება და არგუმენტი. ასე ვთქვათ, არსებობს სამკუთხედი რიტორიკის, რომელიც ლოგოს, ეთოს და პათოსს მოიაზრებს. თითოეული ნიშნავს მესიჯზე უშუალოდ მიტანის ფორმაზე და საბოლოოდ ემოციაზე კონცენტრაციას. თუ რა გვინდა, რომ ჩვენ გამოვიწიოთ მსმენელში, თუმცა დიზაინის შემთხვევაში მომხმარებელს. ამიტომ უშუალოდ ძალიან პირდაპირ კავშირში არის რიტორიკა დიზაინთან მიმართებაში. შემდეგ მინდა გაგაცნოთ ერთ ძალიან საინტერესო წიგნი, რომელიც გრაფიკ დიზაინერებს დიქშნერის ეხება, ასე ვთქვათ, და ძალიან საინტერესო მოცემული აქვს ვიზუალური დარწმუნების visual persuasion ფორმა. როგორ უნდა გავხადოთ ვიზუალურად დამაჯერებელი ნებისმიერი კონცეფცია და პროდუქტი. და კენეთ ბურკე, რომელიც არის ამერიკელი თეორეტიკოს დიზაინის მიმართულებით, თვლის, რომ ნებისმიერიანა რაც სოფლიაში არსებობს, არის რიტორიკული, რადგან ჩვენ ვცდილობთ რომ სამყაროს გავუგოთ და ჩვენი მიზნების შესახებ შევატყობინოთ. ანუ ყველა ენა არის რიტორიკული, რადგან ის მიზნად ისახავს ადამიანთა ქცევის შეცვლას, სრულებას და დიზაინში ცასი ახლა ჩვენ როცა რაღაცას ვაკეთებთ, ყოველთვის ის არის რაღაც კომერციულ მომხმარებლამდე მიტანის ფორმატ გაწვლილი და წარმოდგენილი, ასე ვთქვათ. ძალიან საინტერესოა ეს ინფოგრაფიკი, რომელიც ვიზუალურ რიტორიკას უფრო კიდევ კარგად დაგანახებს, რომ რა გზას გადის თვალი გონებამდე, რომ ჯერ ხდება ვიზუალური გავლენის მოხდება ფერის, ფორმის, გარკვეული ლეიაუტის დახმარებით, შემდეგ ხდება ამის კონტექსტუალური გაფილტრა რაღაც კონკრეტული ემოციის გამოწვევის ხარჯზე, შემდეგ რა რაღაც ემოცია ხდება გონებამდე, რაღაც მიზანი, მიზეზი დიზაინის მიდის ვიზუალური და შემდეგ უკვე გონება აღიქვამს ამას და კონკრეტული ემოციით ხდება მიმართული ამ design product-თან კავშირში. საინტერესო ძალიან ეს ინფოგრაფიკი ამ ვიზუალური კომუნიკაციის საქმის პროცესში. ახლა უშუალოდ მინდა რა ცნობილი დიზაინერების ხედვა დავაკავშირო ამ იმასთან მიმართებაში საკითხთან. მაგალითად, აი მარცხენა მხარეს მოცემულია I love you ორი ფონტით, ხო? Helvetic არის ორივე, თუმცა ერთი არის extra white-ი, მეორე bold-ი. და ამას იმავნელი ამბობს, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ანუ იმასაც კი, რომ აი I love you-ს, ანუ სიყვარულის ემოციას, ანუ ესეთი extra bold-ით დაწერილი I love you არაზუსტ არ იქნება ისეთი, როგორც extra light-ით დაწერილი არ იქნება ისეთი, როგორც extra bold-ით, რადგან bold ფორმა უფრო კეთრად გამოხატავს იმ ემოციას, რაც უნდა ადამიანს იყოს, რომ მიეცნოს respondents I love you-ს თქმის დროს. მასიმოვინელი თვითონ უყურებს ამ სიტუაციას ისე, რომ ნებისმიერ ადამიანმა შეიძლება დაწეროს ძაღლი ნებისმიერი ტიპოგრაფიის ფონტის გამოყენებით, მაგრამ ზოგი ადამიანი ამას ისე დაწერს, რომ ძაღლი ყეფდეს თვითონ ნაწერში. ანუ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ვიზუალურ რიტორიკას, რასაც გამოვიყენებთ, რომ ჩვენი კონკრეტული განსაზღვრული ემოცია წინასწარაც გვაქვს ასახული იყოს ჩვენს ნებისმიერ დიზაინ პროექტში. ასევე დავიდ კერსონს აქვს ძალიან საინტერესო მიდგომა ამასთან მიმართებაში, რომ რაღაცა თუ არის გასარკვევი თვალისთვის და მისაღების, ანიშნავს, რომ მას შეუძლია კომუნიკაცია. შეიძლება რომ კომუნიკაცია ძალიან არასწორად ამყარებდეს რაღაც კონკრეტული. ძალიან ბევრი ენციკლოპედია არსებობს, ტრადიციული წიგნი, რომელიც ახალგაზრდებს არ მოწონთ, ხო? და ალბათ ის არის პრობლემა, რომ არ არის მიმზიდველი და საჭირო დიზაინი და არასწორად არის მესიჯი მიტანილი. ამიტომ ძალიან უნდა დავფიქროთ და ბევრი უნდა ვფიქროთ იმაზე, რამდენად სწორად მიგვაქვს ვიზუალურად ჩვენი მესიჯი მომხმარებლებს. ასევე საინტერესო წიგნი უნდა გაგაცნოთ, დიზაინი როგორც კოგნიტიური მეტაბოლიზმის ინსტრუმენტი, ასე ვთქვათ. და გიბონსი პი ასევე ამბობს, რომ დიზაინი ინტუიტიური არასდროს არ უნდა იყოს და ითანხმება ინფექციონ ციკშიც. პრეზენტაციას ჩავაგდებ კომენტარებში და შეგიძლიათ რომ მე გადახედოთ, რომ დიზაინი არ უნდა იყოს არასდროს ინტუიტიური და ყოველთვის ძალიან მკვეთრად განსაზღვრულ მიზანს უნდა ემსახურებოდეს. უშუალოდ მინდა ახლა რომ გადავიდა რაღაც გრაფიკულ მომშავებზე სხვადასხვა ქრონოლოგიის მიხედვით, რომ უკეთ დაგანახოთ რაზე მაქვს საუბარი რიტორიკასთან მიმართებაში. დადას მოძრაობა და დამოუმენტი ძალიან ცნობილი მოძრაობა იყო პირველი მსოფლიო ომის პერიოდში და ემსახურებოდა პროტესტის გამოხატვას პირველი მსოფლიო ომის აგრესიასთან მიმართებაში. ცნობილი არტისტები იყო მუსიკოსი შვიცერიც და მარშალ დუშამპი, ამ მოძრაობის მიმდევრები ასე ვთქვათ, და კარგად არის გამოხატული იმ კოლაჟ სტილი და ამოჭრილი სურათების ობიექტების თანაერთობით, რამდენად მძაფრია ეს ემოცია და კარგად ჩანს ვიზუალური რიტორიკით, რის გამოცემაც უნდათ არტისტებს უნდათ ამის შექმნის დროს. შემდეგი кейსი არის New York Times-ის, ასე ვთქვათ, ხელნაწერი ლოგო, და ამასთან დაკავშირებით ცოტა ახსნა არსებობს, რომ თვითონ ეს word marki ძველებური სტილის იმიტომ შეიქმნა და იმიტომ არის დღემდე შენარჩუნებული, რომ რაღაც კონკრეტულ ტრადიციასთან ასოცირდებოდეს და ძველი და ტრადიცია კი ადამიანისთვის ძალიან ინდობი და ისეთი ფაქტორი, ამიტომ ადამიანი ყოველთვის ინდობა, ასე ვთქვათ, ტრადიციას და ინდობა ესეც ლოგოს.
მარჯვენა მხარეს მოცემული ფონტების და ტიპოგრაფიების აბსოლუტურად შესაბამისი იმ ემოციის, რაც არის ნაწერში სიტყვაზე. ხო, I want candy, უყურებ ხვდები რომ რაღაც candy გინდება, სადღაც ემოცია ზუსტად იწვევს. The best years to come fairy tale ფონტით არის დაწერილი და ზუსტად განსაზღვრავს იმ ემოციას, რისი გამოწვევაც უნდა და მის შემქმნელს. ძალიან საინტერესოა გაზეთისგან განსხვავებით ჟურნალის გარეკანი დიზაინში, როგორ ამყარებს დიზაინის მიმართულებით რიტორიკას, როგორ აკეთებს რა მიიტანოს მომხმარებლამდე ზუსტად. და ის უფრო თავისუფალი, იმიტომ რომ ჟურნალი ყოველთვის უფრო opinion makers არის რა და Graydon Carter-ი ამბობს, რომ საინტერესოა გაზეთისგან განსხვავებით, იმიტომ რომ ჟურნალი დიზაინი თავის სამყაროს გაჩვენებს ასე. და მინდა რა ორი кейსი განვიხილო ამ შემთხვევაში, არის თქვენთან იმედია კარგად ჩანს. მარცხენა მხარეს ნიუ-იორკის გარეკანზე არის ორი შენობის სილუეტი გამოსახული. თვითონ გარეკანზე მარტო წარწერა არის ნიუ-იორკის ჟურნალის და ამოღებულია ყველანაირი წარწერა სხვა დატანილი და სურათი, რადგან მოხდა 11 სექტემბერს აფეთქება ალ-კაიდას მიერ ორი შენობა ცეცხლი წაეკიდა ჩვენ კარგად გვახსოვს და ამასთან პროტესტის გამოსახატად მათ შეიმუშავეს ესეთი დიზაინი და ესეთი ვიზუალური რიტორიკა, თითქოს მწუხარება ამ ფორმით გამოხატეს. მე ვფიქრობ, ძალიან საინტერესო кейსია. მარჯვენა მხარეს მოცემულია სანდე ჟურნალი, რომელიც კოლუმბიის ეკიპაჟი, რომ დაიღუპა და 7 ადამიანი იყო მაშინ Space Shuttle-დან, ესე გამოხატეს ეს ემოცია, რომ დაწერეს კონკრეტული გამონათქვამი და ის 7 ადამიანი გამოსახეს ფოტოთი, რომელიც ამ ეკიპაჟში დაიღუპა. საინტერესოა, როგორ ახერხებს და ახდენს ვიზუალურ კომუნიკაციას კონკრეტულად ჟურნალი, როდესაც რაღაცაზე უნდა ფოკუსირება და მგონი რომ ეს ორი кейსი ამ მიმართულებით ძალიან საინტერესოა. რაც შეეხება კიდევ ერთ кейსს, ესეთი ფანტი არსებობს Black Letter, რომელსაც ნაცისტების ტიპოგრაფიად ასე ვთქვათ მიიჩნევენ, იმიტომ რომ იმ პერიოდში აქტიურად გამოიყენებოდა მათ მიერ პოსტერების, პლაკატების და სხვადასხვა ვიზუალების გავრცელების მომენტში. საინტერესო ფაქტი აქ ის არის, რომ 1951 წელს ბატონბაც მოხდა გადააზრება ამის და ებრაელების ხელნაწერად მიიჩნიეს. და მოხდა თუ არა ეს აიკრძალა გერმანიაში ნებისმიერ საგანმანათლებლო დაწესებულებაში, ნებისმიერი მიზნით გამოყენება ამ ფონტის, იმიტომ რომ არ მომხდარ იყო რაღაც ასოციაციების არევა. ამიტომ მგონია, რომ ძალიან ძლიერია სიმბოლო და ბევრი რამის გაკეთება შეუძლია სიმბოლოს კომუნიკაციის დროს და ამ кейშიც ეს ძალიან ნაკლად ჩანს. შემდეგ кейსი არის American Express-ის ოფისი, მინდა რა უყუროთ თან ამ რეკლამას და შემდგომ განვიხილოთ. ეს იყო ერთ-ერთი კამპანია, რომელიც American Express-მა შექმნა და იმ კრიტიკ ფრეიმვორკის დახმარებით, რაც დასაწყისში პრეზენტაციის დასაწყისში გაგაცანით, მინდა რომ გავიაროს და გავაანალიზოთ ამ რეკლამის ფუნქციას. რა პირველი ფუნქცია, რაც იყო ამ რეკლამის, არ ვიცი თქვენ დახმარ როგორ ისმოდა, ის არის რომ აუდიტორიის ინფორმირება ახალი სერვისების შესახებ, რომ ბიზნესი განვითარდეს და ეს ფუნქცია ამ რეკლამაში კარგად ჩანს გარკვეულად. კონცეფცია თვითონ იყო რომ მუშაობის ახალ სტრატეგიას თავისუფლებს კომპანია მომხმარებელს, რადგან the old way of working doesn't work anymore. ანუ ამაზე არის მთლიანად ვიდეო აგებული. საინტერესო ის ვიზუალური ენა, რაც არის ვიდეოში გამოყენებული, მინდა რომ აი ამ წამს დააკვირდეთ და შეხედოთ როგორ გადადის. ოპტიკური არტი. Optical art ქვია ამას, მინდა რომ განახოთ. ამ ვიზუალურ ენას იყენებს დიზაინერი უშუალოდ ოპტიკური არტი, ამასაც პრეზენტაციაში დავტოვებ და შეგიძლიათ რომ მე ნახოთ უფრო დეტალურად გაიცნოთ. რაც შეეხება ვიზუალურ ენას, კიდევ რასაც იყენებს დიზაინერი, ეს არის ვალუტა თვითონ. ვალუტა კი ასე არის ტრადიციასთან, სანდაობასთან, საიმედოობასთან და ამითიც ცდილობს რომ მომხმარებელში გამოიწვიოს ასე ვთქვათ სანდაობა. ესეც მეორე ვიზუალური ენა, რომელიც გამოყენებულია ვიდეოში. და აუდიტორია არის ცირა და დიდი ბიზნესი, რომელსაც სკრიპტში ძალიან ბევრჯერ ახსენებს თვითონ ვიდეოს რეკლამაში.
მოისავარი, რასაც ვიდეოს და მგონი რომ ძალიან გარკვეულ თარი თვითონ ფუნქციაც და აუდიტორიაც ამ რეკლამაში გამოხატული. შემდეგი არის კრისტო დიზაინერ ყოველთ ყოველს და თუ არა და ბევრს გეცოდინებათ მისი ლექცია კალარჩში, როდესაც ის იყო მოწვეული ლექტორი. ეს პოსტერი იყო განთავსებული კალარტის ფოიეში, ასე ვთქვათ, შესასვლელში. მოდი ისევ კრიტიკის ფრეიმვორკის დახმარებით განსაზღვროთ, რამდენად სწორად არის მიტანილი კომუნიკაცია, რადგან აუდიტორია იყვნენ სტუდენტები. კრისტო, ასე ვთქვათ, შემიშავო აი კენდი კომუნიკაცია და მგონი რომ ეს დააკავშირა, ასე ვთქვათ, მოუშენ დიზაინის ბუნებასთან, იმიტომ რომ აი კენდი მეტაფორა ნიშნავს, რომ რაღაც მიმზიდველი იყოს როგორც კენდი, ხო? მგონი რომ ძალიან კარგად ჩანს პოსტერში და სტუდენტებს ასე ვთქვათ მიახვედრებს, რომ კენდისავით საინტერესო მრავალფეროვანი უნდა იყოს დასაგემოვნებლად საცდელად მოუშენ დიზაინი. თვითონ ვიზუალური ენა არის პოპ არტის სტილში გაკეთებული, რაღაც ნათალი ფერები, bold ცოტა მსხვილი ფორმები, რაც ძალიან კარგად წარმოჩენს და თვალისთვის მიმზიდველია. თვითონ მინინგში, მნიშვნელობაში იმდენად მკვეთრი არის ვიზუალურ საბეჭდილებაზე კონცენტრაცია, რომ ვერ იტყვი რა რამე კონკრეტული კონტექსტიანი იდეა აქვს ამ პოსტერში. გამოხვლებულია ყურადღება ვიზუალურ საბეჭდილებაზე, რომელიც უნდა მოეხმინა პოსტერში სტუდენტებს, რადგან დასწრებდნენ ამ ლექციას. შემდეგი кейსი არის პოსტერი TypeCon-ის კონფერენციაზე, არსებობს ესეთი, რომელიც პორტლენდში იმართება და ამ პოსტერის მიზანი იყო დიალოგი პორტლენდსა და ლოს-ანჯელესს შორის ტიპოგრაფიის დახმარებით. მოდი განვითარო ისიც რამდენად სწორად არის მიტანილი აქ ამ შემთხვევაში. კონცეფცია არის a love letter from Los Angeles to Portland and from Portland to Los Angeles. ხო, ესე ტი ასე ვთქვათ სლოგანი ქონდა ამ ნამუშევარს. ლექსი ნიშნავს airport codes Los Angeles-ის და PDX ნიშნავს პორტლანდისთვის და ტიპოგრაფიის დახმარებით LAX და PDX კარგად არის გამოხატული ამ პოსტერში. ვიზუალური კონტრასტი რაც შეეხება, ძალიან კეთრად არის ზებრას მსგავსი პატერნი გამოყენებული, რაც ეკრევა იქცევს ყურადღებას მომხმარებლის თვალში. ხოლო ვიზუალური იერარქიის თვალსაზრისით დანომრილი მოხს მეკიდევას თქვენ დაინახავთ, ძალიან შესამჩნევია ნეგატიური ასე ვთქვათ white space-ის გამოყენება ამ ნამუშევარში. დის შუაში მხოლოდ white space-ია, რომ პირველ ადგილზე არის ეს ვიზუალური იერარქია, თუმცა თვალში პირველ შესამჩნევი არის ეს ასე ასე ვთქვათ. ვიზუალური იერარქიაში მეორე არის გულები და გულები მეტაფორულად გამოხატავს იმ მესიჯს, რაც ქონდა დიზაინერს ჩადებული, რომ კარგი ურთიერთობა ლოს-ანჯელესს და პორტლენდს შორის, რომელიც მეორე ადგილზე არის ამ ნამუშევარში ვიზუალური იერარქია. ხოლმე სამი არის ენ შორის სამკუთხედი, ასევე white space-ი, რომელიც მესამე ადგილზეა ვიზუალურ იერარქიაში. ახლა კი მინდა რომ ნახოთ თუ რამე კითხვები გაქვთ, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, პირველი ნაწილი დავასრულე და მინდა რომ გადავიდე მნიშვნელობაზე უშუალოდ და ვნახავ. აუცილებლად მინდა თქვენი ინტერაქცია, რომ უფრო საინტერესო გავხადოთ თქვენთვის ეს ლექცია, ამიტომ დამწერეთ კომენტარები. კარგით, გადავიდეთ მეორე ნაწილზე. მეორე ნაწილი არის უშუალოდ მნიშვნელობა და კონცეფცია, რაც შეიძლება რა დიზაინის უკან იყოს. და ეს არის სამი ნაწილისგან უმთავრესად, სადაც დენოტაცია, დენოტაცია, რომელიც ნიშნავს პირდაპირ მნიშვნელობას, რომ დიზაინს ხედავ და ეს არის პირდაპირი და არანაირი მეტაფორის და კონტექსტის გამოყენება არ ჭირდება. კონოტაცია, როდესაც დიზაინი არის ცოტა მეტაფორული და ცოტა ბევრ ფიქს საჭიროებს, რომ მოიკითხო და კულტურული ან კონტექსტუალური მნიშვნელობა დევს მასში. მათი განვიხილოთ ორი кейსი. ქვემოთ სადაც არის გამოსახული ხუთი ვარსკვლავი, ხო? ბევრ შეხვედრით ალბათ რევიუ სისტემაში ხო ხუთი ვარსკვლავი და ძალიან მარტივია თქვენთვის დასამახსოვრებლად და აღსაქმელად რას ნიშნავს ხუთი ვარსკვლავი, თუმცა ამერიკის დროშის შემთხვევაში თუ კონტექსტუალური და კულტურული განათლება არ დაუკავშირე ამ საკითხს, ხო ვარსკვლავი პირდაპირ მნიშვნელობით აქ ვარსკვლავს არ ნიშნავს, ხო შტატების რაოდენობას ნიშნავს. ამიტომ პირველი შემთხვევა, სადაც ხუთი ვარსკვლავი არის გამოხატული, ეს არის დენოტაციური მნიშვნელობის გამოყენება დიზაინში, სადაც ერთ პიროვნად ჩანს დიზაინის ფუნქცია, ხოლო ამერიკის დროშის შემთხვევაში ეს არის კონოტაციური მნიშვნელობით მნიშვნელობის გამოყენება დიზაინში, სადაც რაღაც კონტექსტუალური მნიშვნელობა არის ჩადებული. შემდეგი შემთხვევა არის ასევე ძალიან საინტერესოდ სიმბოლოს გამოყენება, რამდენად გასვანო. პირველ შემთხვევაში არწივის ემოჯს ხედავთ კარგად და თქვენ ზან მარტივად თქმელია, რომ ეს არის უბრალოდ არწივი და არანაირი დაფარული მნიშვნელობა ამაში არ შეიძლება იდოს. ხოლო მარჯვენა მხარეს კი აპოლო 11-ის ლოგოსთან მიმართებაში არწივი გამოხატავს ამერიკას, იმიტომ რომ ესე არის მოცემული, უჭირავს მას ასევე ნაცისხლის ფტო, რომელიც მშვიდობას გამოხატავს, ეს ყველაფერი არის მეტაფორული დატვირთვის, ხდება მეტაფორული, რადგან ერთ შეხედვით არწივი ხდება უფრო დიდი მნიშვნელობის მატარებელი, რომ ლოგომ კომუნიკაცია დაამყაროს შესაბამისი. აპოლოს მისია ასევე ეს დედის ქრისტო გამოხატავს, რომ იყო მშვიდობიანი მისია და არანაირ სამხედრო აგრესიასთან არ იყო დაკავშირებული.
შემდეგი кейსიც არის ასევე მეტაფორული მნიშვნელობის განხილვა. პირველი არის სიმლანის მსგავსება, როდესაც რაღაც კონკრეტულ ადამიანთან ან კონკრეტულ ნიშთან მიმართებაში ხდება დიზაინ პროდუქტის მსგავსება. მეორე არის სიმბოლო, მესამე მეტაფორა. მოდით кейსების სამი кейსი მოგწამოდგენი, მათ მაგალითზე განვიხილოთ. პირველი არის მზის აიკონი მარცხენა მხარეს. ხო, ძალიან მარტივია მოსაკითხი, ეს არის უბრალოდ მზის აიკონი. ხოლო brightness-ი ყველა შეფოთრეთ კომპიუტერთან ურთიერთობის დროს. ანუ brightness-ი რატომ არის სიმბოლო? იმიტომ რომ მას გამოყენებული აქვს მზის ფორმა, რომ თავისი ბუნება გამოხატოს, ასე ვთქვათ, გამოსხივებასთან დაკავშირებით. და ამ შემთხვევაში ის არის შედარებითი პროდუქტი დიზაინის. მეორე შემთხვევაში spacecraft-ის ლოგო ხო ძალიან მარტივი ორბიტის გარშემო მოძრაობს, იქ არანაირი დაფარული მეტაფორის ამოკითხვა არ ხდება საჭირო. ხოლო მარჯვენა მხარეს კი სამი ცხენი, რომელიც მოცემული არის აპოლო 13-ის ლოგოზე, ვეროთ უფრო კონტექსტუალური მნიშვნელობის მატარებელია და მეტაფორული, რადგან ეს გამოსახავს სამი ცხენი გამოსახავს აპოლოს ღმერთი, ძის ღმერთის აპოლოს სამ ცხენს, რომლის მეშვეობითაც ის საშე მოგზაურობს. ხოლო მესამე შემთხვევაში, სადაც აპოლო 12-ის ლოგო არის მიჩნეული, ხო? ერთ შეხედვით უბრალოდ ხომალდი ჩანს რაღაც space-ში, თუმცა ეს არის ახალი საზღვრების აღმოჩენის მეტაფორა. მეტაფორა, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ზუსტად ამოვიკითხოთ ხომ ის მეტაფორა დიზაინში, როცა რაღაც განსაკუთრებულ კულტურულ ან ისტორიულ კონტექსტზე, კონტექსტთან მიმართებაში გვაქვს საუბარი. ასევე ძალიან საინტერესოა პრეზიდენტის ბეჭდის кейსიც, ხო? ესე გამოიყურება პრეზიდენტის ბეჭდის кейსი. 13-ის არის უჭირავს ერთ ხოლში, მეორეში ისევ ზეთისხილის სიტყვა, რომელსაც 13 ფოთოლი აქვს, 13 ვარსკვლავია გამოსახული არწივის თავზე და წარწერა, ანუ ყველაფერი 13 დეტალზე არის კონცენტრაცია. ჩარლს ტონსონს ეკუთვნის ამ სკეჩი, უშუალოდ ამ ლოგოსი. და მოდით განვიხილოთ ეს кейსიც უფრო დაწვრილებით. ეს იყო მისი პირველადი სახე, 1762 წელს შემუშავდა. ხოლო რას ნიშნავს? მისი კონტექსტი რა არის და რა არის ჩადებული ამაში. ეს არის განხილული ასევე რივერს ვერსია ამ ბეჭდის. ანუ თვალი ნიშნავს ამ შემთხვევაში შემქმნელს ღმერთს, რომელიც ასე თქვა ამერიკის დაბადებას 1776 წელს გამოხატავს, რომელიც პირამიდის ქვეშ არის მოცემული. პირამიდაზე 13 ლეიაუთია, რადგან 13 კოლონისგან შედგებოდა, ხო? როდესაც ამერიკა შეიძლება უცადებად გამოცხადა ოფიციალურად. ანუ ყველაფერ 13-ი არის კონცენტრაცია აქ და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ newest order circle ნიშნავს ერთადერთს, რომელიც ბეჭედზე არის გამოსახული, ანუ ერთადერთი ადამიანი, რომელსაც შეეძლება ამ ბეჭდის დასმა. ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი და საფუძვლიანი კონტექსტია ჩადებული ამერიკის პრეზიდენტის ბეჭდის ლოგოში. და ეხლა ეს кейსი მე განვიხილა appropriation-ის მიმართებაში დიზაინში, appropriation ნიშნავს, როდესაც შენ დიზაინს რაღაც რეფერენსის დახმარებით აკეთებ, ოღონდ აკეთებ ამის ინტერპრეტაციას ან კომენტირებას, ან ასე ვთქვათ, პაროდიას ჭაღლებში. ეს ზედა შავ თეთრი ლოგო არის, რამაც ესეთი მუსიკალური ჯგუფი არის მათი ლოგო. რა ხდება ხა ამ შემთხვევაში, ხო? ძალიან დიდი მსგავსება არის პრეზიდენტის ბეჭდის ლოგოსთან მიმართებაში, ხო? რატომ გააკეთეს ეს? იმიტომ რომ რაღაცნაირი ავტორიტეტი დამკვიდრებინათ თავიანთ სფეროში, ხო? იმიტომ რომ ეს ლოგო ყველა მიცის, ამერიკის შეერთებულ შტატების პრეზიდენტის ბეჭდის ლოგოა. ამის რაღაც ავტორიტეტს გაუსვეს ხაზი, თუმცა რაღაც კონკრეტული ცვლილებები შეიტანეს, რადგან არ უჭირავს ის არის და უჭირავს ბეისბოლის ბიტი, იმიტომ რომ ერთ-ერთ მოთამაშეს მუსიკალურ ვინც უკრავს ბენჩში ერთ-ერთ უყარს ძალიან ბეისბოლის თამაში, ხოლო აქეთ ხელში უჭირავს ერთ-ერთს მაგივრად ვაშლის ხის ფოთლები, ხო, ესეც იმიტომ რომ რაღაც პაროდია არის, რომ ერთ-ერთს უყარს ვაშლის ნამცხვარი. ანუ ცოტა უფრო პაროდიული კომენტარი არის, თუმცა მარტივ შესამჩნევია, რომ appropriation გამოიყენეს იმიტომ რომ რაღაცნაირი ავტორიტეტი გამოიხატა თავიანთ ლოგოში, რაც მიმსგავსებაში ჩანს ამ ლოგოსთან ამერიკის შეერთებულ შტატების პრეზიდენტის ლოგოს. ეხლა ძალიან საინტერესო თემაზე მინდა რომ ვისაუბროთ, თუმცა მანამდე კომენტარებს ნახავ, იქნებ რამე გაინტერესებს უშუალოდ. არის თუ რა აუცილებელი ლოგოს კონდეს შინაარსობრივი მნიშვნელობა. ჩემი აზრით უშუალოდ ბოლოს ჩობანის кейსში განვიხილავ, რამდენად მნიშვნელოვანია ლოგოს კონდეს კონკრეტულად წინასწარ განსაზღვრული მნიშვნელობა, თუმცა აქვე ვიტყვი, რომ აუცილებელია, რომ ბრენდის ვიზუალურ იდენტობასთან, ზოგადად ბრენდის მესიჯთან, იმიჯთან, tone of voice-თან იყოს პირდაპირ კავშირში ლოგო, იმიტომ რომ ლოგო არის რეპრეზენტატორი, ანუ როგორც ადამიანის რეპრეზენტატორი არის მისი ვიზუალი, ასე ვთქვათ, ჩაცმის სტილი, ყველაფერი ვიზუალური ასეც გულისხმობს, ასევე ლოგო კომპანიის, ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ლოგო რაღაც დიდი არა, თუმცა საჭირო შინაარსის მატარებელი იყოს, რაც კონკრეტულად კომპანიას სჭირდება. კარგით, გავაგრძელოთ ეხლა ეს storytelling-ის ნაწილი. ხო, storytelling-ი იგივე ხრობა ორ ნაწილად იყოფა: narrative და sequence.
ან სტორიტელინგი არის ან ნარატიული ან სიკვენსის შემცველი. ანუ ესეც საინტერესო გამონათქვამია ამასთან დაკავშირებით, რომ ყველა ნარატივი და ამბავი არის სიკვენსი, მაგრამ ყველა სიკვენსი არ არის ნარატივი და ამბავი. და რატომ? ანუ სიკვენსი ეწოდება ისეთი სტორიტელინგის ისეთ ფრობას, სადაც პირდაპირ ბმა არ იკითხება, ანუ არ ჩანს შინაარსი, არ ჩანს პერსონაჟები, არ ჩანს რაღაც ლოგიკური ბმა ამ ისტორიას შორის, რომელსაც მომხმარებელი ან მკითხველი რაღაცის კითხვის მოყურების დროს მარტივად ამოიკითხავს. ხოლო ნარატივის დროს კიდევ პირიქით ხუთი კომპონენტი კარგად მოჩვენდეს: პერსონაჟების შეუძეთი კონფლიქტი, გამოსავალი, დასასრული, თითოეულის განვითარება, კვეთრად ჩანს ხოლმე და ამიტომ ეწოდება ესეთ ცხრობას ნარატივი. მოდით უშუალოდ განვიხილოთ ორი кейსი. პირველი, რომელიც არის Space Time Odyssey-ის დასაწყისი ტიტრები. მოკლედ ამ ვიდეოსთან დაკავშირებით რა მინდა ვთქვა, რომ აქ მკვეთრად არის გამოხატული ნარატივი სტორიტელინგში, რადგან თავიდან ხედავდა თითქოს ადამიანის თვალის ევოლუციაზე არის კონცენტრაცია და ნებულოსა ხდება მისი კომბინირება და ძალიან საინტერესოა ამ ტაიტლში გამოცემული ეს ნარატივის მნიშვნელობა. იმიტომ რომ მარტივად იგებ რაზე არის თვითონ კონკრეტული ფილმი და მარტივად გამზადებს და ემოციას გიქმნის. ხოლო მეორე ვიდეოს რა მინდა რომ განვიხილო და განახოთ. დაახლოებით ესეთი არის ორწუთიანი title ფილმის დაწყების, რომელსაც ჰქვია Into the Void და აქ ვიზუალური ენა ისეთი ფსიქოდელიური დეტალებით არის წარმოდგენილი და იმდენ სწრაფად იწყება ხო ეს მომენტები, რომ ძალიან რთულია რომ გავარკვიო რაზე შეიძლება იყოს ფილმი, რისთვის გამზადებს ეს title sequence-ი, რატომ არის შექმნილი, ამიტომ ესეთი თხრობის ტექნიკა ვიზუალურად გამოყენებული ყოველს არის sequence-ი და ეწოდება sequence-ი, რადგან მაყურებელს ძალიან რთულია ამოიცნოს და რაღაც წინ ესარი განწყობა შეიქმნას ხო, რაც წინა ისთან მიმართებაში არის განსხვავებული. ახლა კი ბოლოს, სანამ გადავალ ჩობანის რემბრენდინგზე, მინდა რომ ისე წავიკითხე კომენტარები და გთხოვოთ, რომ დამიწეროთ, რაც გაინტერესებთ ამ თემასთან დაკავშირებით. რაზე გესაუბროთ? უფრო დაწვრილებით. ხო, მაშინ გადავიდეთ ბოლო ნაწილზე. როგორც გითხარით, ჩობანი არის ძალიან ცნობილი იოგურტის კომპანია ამერიკაში. და წლიანი ბაზარზე ძალიან წარმატებული პოზიციონირების შემდეგ გადაწყვიტეს, რომ აბსოლუტურად განსხვავებული დიზაინი გააკეთებინათ ბრენდისთვის, რედიზაინი გააკეთებინათ. და რაც შეეხება ძველს და ახალობას, მინდა რომ კარგად დააკვირდეთ, ხო ძველი ლოგო არის რაღაც art deco სტილში შემუშავებული, ძალიან უხეში წვეტიანი ფორმებით, ხოლო მარჯვენა პირიქით ძალიან smooth და მრგვალი ფორმებით. პირველი რაც
სანამუშო кейსებზე გადავალ მინდა გითხრათ რომ ჩემი აზრით ძალიან საინტერესო საჭირო აუცილებელი დიზაინი იყო რადგან თვითონ პროდუქტს აი თქვენ დაწერეთ კომენტარებში სალომე რომ რამდენად საჭირო რომ ლოგო შეესაბამებოდეს თვითონ კომპანიის საქმიანობას და შინაარსის მატარებელი იყოს აუცილებელია ძალიან რადგან მარცხენა მხარეს მოთავსებული ჩემონის ლოგო მგონია რომ იოგურტს ხასიათით წილი საერთოდ შეესაბამება ამიტომ ძალიან სწორი იყო ასე ვთქვათ ეს დიზაინი რომელიც კომპანიამ გააკეთა მინდა რომ განახოთ შეფუთვები რომ უშუალოდ მე კარგად ვისაუბრო ხო ეს არის ძველი შეფუთვა იოგურტის რომელიც არის თეთრი ჩვეულებრივი და მასზე დატანიერი ამოჭრილი ფოტო ხილის და არაფრით განსხვავებს ბაზარზე არსებულ სხვა კომპანიებისგან რომელსაც აბსოლუტურად იგივე შეფუთვის დიზაინი აქვს ან თეთრი შეფუთვა და რაღაც კონკრეტული წარწერა და ხილის ფოტო ამოჭრილი ხოლო ჩობანის ახალ დიზაინზე დატანილი არის watercolor effect-ით დახატული ასე ვთქვათ ილუსტრაცია რომელიც უფრო friendly და უფრო ასე ვთქვათ თვალისთვის მიმზიდველია. ეს არის ძველი family products ჩობანის მთლიანი დიზაინი, როგორც არის აბსოლუტურად განსხვავებული არის ახალი დიზაინისგან. ახალი დიზაინის family products ესე გამოიყურება, ყველაზე დაახლოებით ერთი სტილი არის შენარჩუნებული. ჩობანის ლოგო, რომელიც scale-ით დიდია და თვალისთვის ძალიან მიმზიდველია, წინა ლოგოზე იგივე სვარი წერ რა თქმა უნდა. სმოზი როგორც ცოტა განსხვავებული დიზაინი აქვს, უფრო მეტად მიმზიდველი არის და წინ არის წამოწეული ის პროდუქტი ვიზუალურად, რომელიც არის თვითონ გამოყენებული იოგურტში თვითონ. ესეც არის family products, უფრო ახლოს რა დაინახოს შეფუთვა. Flippy არის ცალკე, რომელიც ბავშვებისთვის არის და განსხვავდება მთავარი ხაზის დიზაინისგან. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ახალ რედიზაინის გაკეთების შემდგომ ფოტოებში იყენებენ high saturation effects, რა. High saturation effects იყენებენ იმიტომ, რომ უფრო დეტალებზე იყოს კონცენტრირება, რადგან ფერების სიმკვეთრით უფრო მეტად გამოაჩინონ ის ხილი და კონკრეტული ხაზგასმელი მნიშვნელობა, რაც უნდათ რომ გააკეთონ კომპანიის მიზანი რაცა. ძალიან საინტერესო უშუალოდ მინდა რა ხო ვილაპარაკო wordmark-ზე, რომელიც შექმნეს ჩობანისთვის. ჩემი აზრით ჩობანი, ასე ვთქვათ, იმიტირებას აკეთებს ცნობილი typeface-ის Times New Roman-ის, ანუ უფრო მომრგვალებული, დახვეწილი shape-ებით, რადგან პირდაპირ გახდეს კომუნიკაციაში თავისი კომპანიის პროდუქტთან. ასევე serif typography-ა ძალიან გავს fonts inserts, რომელსაც ახლა განახებთ. და რაღაც მომენტში შეიძლება ვთქვათ, ეს არის appropriation და reference-ად გამოყენებული არის ამ დიზაინის შექმნის დროს. ეს არის fonti inserts, რომელიც ძალიან გავს და იმ family fonts-ში მსგავს და ჩანსაცერის ჩობანის ახლა ფონტების ოჯახში ასე ვთქვათ გამოყენებული. ნაცვლად ჩანს ასევე ის, რომ მწვანე ფერი მუქი მწვანე რაღაც ესთან და ჯანმრთელობასთან, ჰაერთან, ბუნებასთან არის ასოცირებული. მგონი არის ეს ერთგვარი მეტაფორა არის. თუმცა მნიშვნელოვანია, რომ იმ art deco სტილის ლოგოსთან განსხვავებით, ახალი ლოგო ბევრად უფრო friendly, down to earth და შესაბამისად რელევანტური ასე ვთქვათ ჩობანის იოგურტთან. მინდა განახლოთ ვიდეოები ასევე, რომელსაც აწარმოებს ჩობანი რებრენდინგის შემდგომ კამპანიებში, რა უკეთ დაინახოთ. ხა ძალიან კარგად შეესაბამება აქცენტი სლოგანზე, რომ new look same yogurt, რა აქ არის კონცენტრაცია თქვენი კომპანიის ახალ შეფუთვაზე, ახალ დიზაინზე, მოხმარებისადმი და ძველ გემოზე, რადგან უფრო შესაბამისი დიზაინი შექმნილიყო იმ გემოსთან, რაც მოხმარებელს ძალიან მოწონდა. შემდგომი რეკლამაც არის ახალი რებრენდინგის შემდგომ გადაღებული, რომელიც კომპანიის message-ს კი Thank you.
არ ვიცი თქვენთან ხმა რამდენად კარგად ისმის, მაგრამ მინდა რომ მოკლედ მოგიყვათ დაახლოებით ამ რეკლამაში რა ხდება, ხო? რეკლამა იწყება ესეთი მესიჯებით, რა once upon a time happily ever after, რომელიც ერთგვარად მსხვაპრიდან არის ამონარიდები, ყოველთვის ძალიან ცნობილი ეს ფრაზები, ხო? მგონიერი კომპანია ამით თავის კომუნიკაციას, რომ yogurt maker-იდან გახდა რაღაც wellness company for food focused, ან უფრო უსვამს ხას, რომ რაღაც ბედნიერია მომავალი იქ, სადაც ჩვენ ჯანმრთელად ვიკვებებით და ეს მეტაფორა და სლოგანი, რაც გამოყენებული აქვს როგორც ვიზუალურ, ასევე სიტყვერ კომუნიკაციაში ახალ რებრენდინგში, ზუსტად შეესამომება ბრენდს, ასე ვთქვათ, და სწორად გამოხატავს. მინდა ახლა ვისაუბრო ასევე ვიზუალურ იერარქიაზე, რომელიც სამი ნაწილისგან შედგება ჩობანის რებრენდინგის შემთხვევაში. პირველი ლოგო იმდენად სწორად არის შექმნილი, თავისი სკეილით და ასე ვთქვათ ფორმით და სიმძიმით ჭყალებში ზუსტად შეესაბამება შეფუთვას, როგორც უნდა იყოს იოგურტის შეფუთვის დიზაინი, რადგან ძირითადად ესეთი პროდუქტის გაყიდვა ხდება სუპერმარკეტში, სადაც მომხმარებელმა რატომღაც უნდა შეამჩნიოს შენი პროდუქტი, ამიტომ ასე ვთქვათ სკეილი ზუსტად არის შერჩეული. ვიზუალური იერარქიაში მეორე ადგილზე არის წარწერა original plain not fat because of its value, ანუ value როგორც აღნიშნე, ფერთან მიმართებაში კონტრასტის მიღწევას ნიშნავს შეფუთვის დიზაინზე და ზოგადად დიზაინზე, ფერის ხარჯზე. რადგან ამ შემთხვევაში ცისფერი მკვეთრია მწვანის მიმართებაში, მეორე ადგილზეა ვიზუალურ იერარქიაში. ხო, მესამე, მარცხენა მხარეს არსებული წრე, სადაც new look same yogurt წერი, ასე ვთქვათ, ახალი რებრენდინგის სლოგანი, ხო? პირდაპირ გამოხატავს ესეც იმის და არის მესამე ადგილზე ვიზუალურ იერარქიაში. აი ამ სამი ვიზუალური იერარქიის ვიზუალური იერარქიისგან შედგება ახალი რედიზაინი და ესეც ის ტერმინია, რომელიც ჩვენ კრიტიკის ფრეიმვორკში გავიარეთ პრეზენტაციის დასაწყისში. ამ მნიშვნელოვანია და მე მინდა რომ ჩემ ყურადღება გამომახვილა როგორც რაღაც პერსონალური აზრი ამასთან დაკავშირებით, რომ აი ფლიპ დიზაინზე ლოგოს და ფლიპის სკეილი, ასე ვთქვათ, ხო, ზომაში კონტრასტი არის ძალიან ჩემთვის ნეგატიური, იმიტომ რომ ძირითადად ფსიქოლოგია მომხმარებლებს ისე არის მოწყობილი, რომ მას უადვილდება რა კომპანიის სახელით იცნოს პროდუქტი და არა პროდუქტის სახელით, ხო? აქ არის წამოწეული ფლიპი და არა ჩობანი, ასე ვთქვათ, ცოტა რთულია და მგონია რომ არასწორად არის შერჩეული სკეილი და ვიზუალური იერარქია, უფრო შესაბამისი უნდა იყოს წინა პროდუქტებთან მიმართებაში. რა შევაჯამოთ თვითონ თინათ შობანის кейსი იმ კრიტიკ ფრეიმვორკის დახმარებით, რომელიც პრეზენტაციის დასაწყისში გავიარე. პირველ რიგში მინდა რომ ვისაუბროთ კონცეფციაზე. იმ კონცეფციაზე, რომელიც იყო რაღაც yogurt maker კომპანიდან შობანის გადაქცევა. უფრო ჯანსაღდა რაღაც ორგანიზმის ჯანმრთელობაზე მეტი კონცენტრაცია იყო ამ მოკლედ ახალი კამპანიის და თვითონ რემბრენდინგის ასე ვთქვათ ფოკუს წერტილი. მეტაფორები, რომელიც გამოყენებული იყო თლიანთ რემბრენდინგში, როგორც ვიზუალურად, ასევე მესიჯებით და ვიდეოში, ვიდეო მარკეტინგის მიმართულებით, იყო რომ once upon a time და happily ever after messages, რა რაღაც ისეთი ბედნიერი მომავლის და ნათელი მომავლის შეგრძნება, თუკი ჩვენ უკეთესად ვიქნებით იმ შემთხვევაში, თუ ვიქნებით ჯანმრთელები, ვიკვებებით სწორად და ამის კამპანია იგრძნობა მკვეთრად ჩობანის რებრენდინგში. რაც შეეხება watercolor illustrations, რომელსაც თვითონ ვიზუალში იყენებს, ეს არის რაღაც 19 საუკუნის American folk arts, გავს რაღაცით მაგდენად რეფერენსი დაღებული, რაღაც შუა ატლანტიკის რეგიონიდან, სადაც თვითონ მოხდა ამ ჩობანის დაფუძნება, ასე ვთქვათ, რა, რომელიც უქმნის მომხმარებელს ასოციაციას, რადგან ძირითადად როგორც გითხარით, ჩობანი ამერიკის ბაზარზე პოზიციონირებს და ცნობილია. ფუნქცია, ასე ვთქვათ, მგონია დიზაინის თავი იყო შესაბამის ვიზუალური იდენტობის შექმნა კომპანიისთვის, ხო, რაც გამოიხატება თლიანად პირველ რიგში word mark-ის სრულებაში. აქ ძალიან საინტერესო 10 ნაბიჯის წესი შეფუთვის დიზაინში არსებობს, ისე ცნება, რადგან თუ მომხმარებელმა 10 ნაბიჯის დაშორებით დახრიდან ვერ შეამჩნია შენი პროდუქტი, შენი დიზაინი არის წარუმატებელი, რადგან ის ვერ შეამჩნევს ვერასდროს. მგონი რა ახალი დიზაინი, რომელიც ჩობანის word mark-ში არის მიღწეული, ასე ვთქვათ, ზუსტად შეესამობა ამ 10 ნაბიჯის 10 ნაბიჯის წესს და ძალიან მარტივად ახსახმელი იქნება მოხმარებლისთვის. თვითონ აუდიტორია ვიდეოებში და კომუნიკაციაში არიან ამერიკელები, ჩემი აზრით, ვინც მძიმე წონით და ზოგადად ორი ამერიკელი იტანჯება მძიმე წონით და წონასთან დაკავშირებული პრობლემებით, დიაბეტით, სხვადასხვა დაავადებებით და მგონი რა კამპანია უშუალოდ მათზეც არის კონცენტრირებული, რომ მეტი ბრძოლა ჯანმრთელობისთვის და ამაში ჩობანი მაქსიმალურად ჩართულია და იგრძნობა მის დამოკიდებულება ამ ახალ კამპანიაში და დიზაინში. მთლიანად ჩემი აზრით და თქვენი აზრით ძალიან საინტერესოა, თქვენ მიწერთ კომენტარებში რას ფიქრობთ ჩობანის რებრენდინგზე. მგონი რა ძალიან წარმატებულია ეს დიზაინ პროექტი, იმიტომ რომ თავის რელევანტურობით ზუსტად შეესამომება ბრენდის იდენტობა, სახელი, ლოგო პირველ რიგში, იმიტომ რომ თავის დაბოლოებებით და ფორმით, შეიფით ზუსტად არის და ილუსტრაციის სტილიც, რომელიც გამოყენებული აქვს, არის უფრო down to earth და უფრო friendly, ბევრად უფრო მიმზიდველია მომხმარებლისთვის ვიდრე ძველი რედიზაინი.
პრეზენტაციის ბოლოში მაქვს მოცემული სიგნალი კონკრეტულად და რესურსები, რომელიც ასე ვთქვით, გავაერთიანე და საინტერესო პოინტები ამოვიყაროთ თქვენთვის, საინტერესო ყოფილიყო პრეზენტაციის მოსმენა და არა მოსაწყენი. იმედია საინტერესო იყო და მოგეწონათ. ნებისმიერ კითხვის შემთხვევაში კომენტარებში დაწერეთ. მე ასევე დავუხდა პრეზენტაციის ლინკს, შეგიძლიათ რომ დეტალურად ნახოთ პრეზენტაციის თითოეული სლაიდი. მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. იმედია მოგეწონათ ჩემი დღევანდელი ლექცია. Добавить ауссентенет, мы делаем обязательно. Добавить ауссентенет, мы делаем обязательно. Так, мы делаем обязательно.